ბავშვი ფოლკლორული ანსამბლი ალილო შემოგვიერთდა ხელმძღვანელთან ბატონ ზურავ დათიカშულთან ერთად. მოგესალმებით. 15 წელია ანსამბლი ალილო პირველ რიგში ამ საიუბილეო თარიღს გილოცავთ და საინტერესო როგორ აღნიშნავთ. ვიდრე ვთქვათ შევეხებით, იმას თუ როგორი იყო თქვენთვის გასული 2023 წელი და ზოგადად ანსამბლის ისტორიაზე ვისაუბრებთ, ალბათ საინტერესო თუ როგორ აღნიშნავთ ამ თარიღს. არჩევნები ცოტა ცოტა მოგესალმებით, მისალმები მაყურებელს. აა მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ансамბლი უკვე 15 წელს ხდება. ეს არის ესე კაფეო ჩემსლია, თქვა სამჭედლო კარგი ბიჭების და კარგი ქართველების. აა ჩვენ მოгоწეობა დავიწყეთ ისეთ პერიოდში, როდესაც ფაქტობრივად ქართულ სიმღერას ცოტა უჭირდა. და ისეთმა ადამიანებმა, ჩემმა კოლეგებმა, ჩემმა მეგობრებმა, რომლებიც ვართ ბატონი თემურ ქევხიშვილი, ზანზურ ერქომაიშვილი, რომაც უასელის და ასეთი კოჰორტას აღზრდილები ყოველმრავლესობამ გავაკეთეთ ესეთი პატარ-პატარა ანსამბლები, რომლებით საერთო ჯამში ძალიან დიდ რიცხვს შეადგენს. აი ჩვენ ამ ამ 15 წელს აღზარდა 800-მდე ბიჭი და ამ ციფრებს ესე ღანდახან რო დავფიქდები ხოლმე, იმდენად დიდია ეს ციფრები, რომ ერთგვარი შეიძლება ითქვას, რომ ლეგიონი ყავს ვარშავა ფოლკლორის ансамბლი ალილოსი მათი პირველი თავობა აი საოცარი biçები რომლებმაც 7 biçით დაიწყეთ აა რეпетиციები და თქვენ ახებარჩ უკვე უצმინდესის აღსაღდების დღეს მიუძღვენით 25 დეკემბერს მიუძღვენით ღონისძიება რომელზედაც აი სიმბოლოია რომ ეს მისივე უצმინდესის წმდაუღმერתו ვიგალოპეთ და რამოდენიმე სიმღერა მასთან ერთად აكيدანუგე ორკვირაში ყოველას ყოველთვის უსაყვარლესი დღესასწაული მოგივიდა შობის დღესასწაული, ოდესაც ჩვენმა მეგობრებმა, ახლობლებმა, თანამოქალებებმა, ვიშოვეთ ურმები, მოიყვანეთ ხალხი და მუხიანში დუბაზის გამზირზე ჩავატარეთ ალილოობა ამ ღონისძიებამ იმდენად დიდი მასშტაბი მიიღო, რომ ყველა საქმის კურში იყო, ყველა ხვდებოდა, რომ რაღაც კარგს ვაკეთებდით და აა მიიღეთ ზღვენი ძალიან ბევრი ტკბილეული, საჩუქრები, ფულადი საჩუქრები, რომელთაც 53 ოჯახს გავונתელით. ეს იყო ჩვენთვის დავიწყარი დღე და სიმბოლურად იმ დღეს გაჩნდა მოსაზრება, რომ ამ ansabs darkmeo და alilo. დიახ. რაც შეეხება გასულ წელს ჩვენც ისევე როგორც ყველაზე მოქმედა ალბათ იმ საშინელო პანდემიამ და ჩაკეტილობის პერიოდმა. თუმცა ნელ-ნელა აღິດგენთ ძალებს ჩვენ ამ წარმოძგენილი ახლა ვართ არასრულის შემდგენლობით ბიჭები მ განადოვნვითეთ რომ წელს გავაკეთოთ ჩვენ ის აუდიობილი კონცერტიც აუცლებელი წყია. კი აუცლებელია მართლა ცოტა გამოვიღვიძოთ კარგია რომ წფში ვდგებით და შემდეგ დაგეგმილი გვაქვს გასტროლიც, გასტროლებიც, როგორც თანსაბსწვევია, გასულები შეიძლება რეგიონებშიც, ეხლა გასულ თვეებში ვიყავით ჩვენ ძალიან კარგი იყო და ბიჭებსაც არ დავიწყებათ გურჯაანში ვიყავით, გურჯაანის კულტურის ცენტრში ჩავატარეთ ერთ-ერთი ღონისძიება, შემდეგ დავათავალიერეთ და მოვინახულეთ ორგუმბათოვანი ყოლაც მინდა სტაძარი გურჯაანის და ისე რომ მიყვებით თან ტრადიცია კიდევ ერთი გვაქვს, რომ ღმერთმა დიდხანს გვიმყოფოს ჩვენი უძმნდესი ყოველ ყოველ ა კვირაც ხოლობას ანუ აღდგომის განახლებას ჩვენ ხდებით ხოლმე უწმინდეს სამების საკათდრო ტაძარში შესაბამისი სააღდგომო საგალობებით და ალბათ ამ ტრადიციას წელსაც არ დავაოცილებ აუცილებლად საინტერესოა დღეს რა შევიძლია ვთქვა ქართული სიმღერასთან დაკავშირებით შევიძლია ვთქვა რომ აღარ უჭირს და რამდენად დიდი ინტერესი ზორადათ ახალგაზრდა ბავშვების ბიჭების როგონების ქართული სიმღერის მიმართ საკმაოდ დიდი ხელშეწყობაა გვით მათ ჩვენგან განსხვავებით, იმიტომ რომ ჩემს თაობას რაც ochonda ეს იყო უნიკალური ფირები და დისკები არა უბრალოდ ფირფიტები, რომლების მეშვეობითაც აა ვtildeობდით რომ მოგვეპოვებინა და მოგესმინა ამათო იმ ансам블ებისთვის. ძირითადად ეს იყო ансамбли Гордела, ბატონი თემურ ქევხიშვილი სამძღენნობი და ансамбли რუსთავი ბატონი ანზურ ელხომაიშვილის ხმзвоանლობით. ასევე, ხოლო და ესეთი ჩანაწერი გადახვიე, უკან რაღაც ცოტა რთული იყო და ეხლა იმდენად რამდენადაც ტექნოლოგიები ძალიან ძინ არის ბიჭებს თამამად შემიძლია ვთქვა რომ იმ პერიოდის შემდეგ აქვს ძალიან დიდი ხელშეწყობა რომ მოსიმინონ ძალიან ბევრი ჩანაწერები გააკეთდა, აღდგან ძველი სიმღერები, ძველი სიმღერა გალობები, სხვადასხვა კუთხის და სხვადასხვა სკოლები. ისე რომ дрис ძალიან დიდია ბავშვებში ახალგაზრდებში ინტერესი რომ საფუძვლიანად შეისწავლონ ქართული ხალხური სიმღერაგალობა და ჩვენი მრავალხმიანობა. დიახ. ბატონ ზურაბ, ბიჭებმა თქვენ არაჩვეულებრივად შეგვისრულეთ პატრიარქისაგალობელი წმინდა უღმერתו. ზოგადად რეპერტუარზე მეკითხოთ, რამდენად მრავალფეროვანი არის თქვენი რეპერტუარი? ძალიან საინტერესო კითხვაა. ჩვენი ансамбли ყოველთვის ცდილობდა რომ საქართველოს ყველა კუთხე ყოფილიყო ჩვენს რეპერტუარში. უნებრივია ეს ეხლაც გძელდება, ეს მიმართულება გვაქვს აღებული. აი სულ ახლახანს კიდევ ერთ-ერთი სვანური ფერხული გავაკეთეთ. აა მაქსიმალურად ვtildeობთ რომquela კუთხე მოვიცოთ. თუმცა ხანდახან ცოტა გვიჭირს აა პერიოდულად გურულ სიმღერებში, იმიტომ რომ ა ეს იმდენად რთულია რომ თუ ბავშმა თვითონ არ გამოავლინა მის მიმართ ყურადღება, რასაც ქვია კრიმანჯული, მოკრიმანჯულები, ნელელა მო. რასაც 18-ი ხასიათი. ხო აიხლა უფრო ნელელა მოდის კიდევ ამთაობაში და мама თუ იმ ანსამბლებში შეხვდათ, აკვირდებით. მათაც სადეს სხვათა შორის ძინათაობის ძალიან კარგი ორი მოკრიმანჯულე ყავდა ანსამბში და შემოქმედურაც და ხასამბეგურაც ორი ტრიოთი, ორი ორი ტრიოთი ჩავწეთ. gurusi mgeralashi artserti khmar <laughs> aris naklebi sirtulis iseve rogoz krimanchuli meore khmas tkmelits zalyan did rols tamashobs da bani kho saertot bani erteti solistia ise rom ვთილობთ რომ ყველა კუთხეს და მათ შორის გურულ სიმღერასაც ესე მოციტრებით და მოგძალებით მოვეკიდოთ. ანსამბლის ყველა ყველა ზეპატარა წევრი არის ეს biçუნა, ხო, როგორც მიუხუდი. თუ არის მასაც ვატყობთ ფიზიკურად. როგორც ვატყობთ ფიზიკურად რამდენი წლის. ну, ჩვენთან ესეთი მიდგომა ბავში, რომელიც შესაძლო შესაძლო არც იყოს სკოლანდელია ასაკის მოდის ჩვენთან თუ შეუძლია მას რეპეტიციაზე ინდივიდუალურად გაჩერება და თუ არის უკვე დამოუკიდებელი თუ ჯერ არ არის აი ამ ხასიათების მქონე მაშინ ჩვენთან უკვე სწავლობს ისე რომ ჯერ უარი არ მithქვავს კოლამდელი ასაკის ბავშვისთვისაც კი თუ აქვს სურვილი და მონაცემის ოდნავი საშუალებაც კი ბატონ ზურაბ აი რეპეტიციები შემდეგ დარწმუნებული ვარ ეს პიჭები ოდესღაც სახლში წავლენ მოისმენენ უამრავ სხვადასხვა სიმღერას სადაც საბედნიეროდ გვაქვს კიდევაც ქართელებს და განებივრებული ვართ ამ დიდარე ამ ყველაფრით აი თქვენი და ამ ბავშვების უrtიერთობა როგორია ამ კუთხით თავად თურ თავაზობენ რეპერტუარში შეიტანოთ ეს თავის სიმღერას სურვილი თუ უჩნდებათ რომ აი მოდი ეს სიმღერა გავაკეთოთ და ვქონდეს რეპერტუარში რა სწორი კითხვაა იყო და ძალიან ძალიან საინტერესო იმიტომ რომ ჩემი ბიჭები არ არიან ეს ჩემი მოსავლეები ესენი ჩემი შვილები არიან იგივე შვილობილები და მართლაც რომ ხშირად ყოფილა აი ოთოს და აბროს ბიჭებს რა ვიცი შემოუთავაზებიათ ეს ხომ აი გუშინაც მაგალითად ჩვენ რომ ვიცოდით რომ თქვენთან უნდა მოვსულიყავით სტუმრად მე მათ დავუსვი ეს კითხვა შვილო რა ვიმღერო რა შევასულოთ და მათი ინიციატივა იყო ის რომ წმიდა აღმთო ჩამოყალიბდით რომ თან თემატურია თქვენთან სტუმრობა უცმინდესის საგალობლით და მეორე სიმღერაც კი რომელსაც ახლა გავაჟღერებ ცულწოტახანში ეს არის ბატონი თემურქევხიშვილის მიერ დამუშავებული ქალაქური სიმღერა ორთავთვალისინა და და რა ქალაქური სიმღერებიც გაქვთ რეპერტوارში კი რადგან მრავალხმიანობა ჩვენი ქართული ისეთი დიდარია ჩვენ ხანდახან ისეთი კომპოზიტორების ნაწარმოებებსაც ოთხმაში ვშლით ვაკეთებთ чувен ერთ-ერთი гастролдзе ესეთი რაღაც შეგგემთხა მოკლედ შეგგემთხავ კი არა ძალიან საסיამულო რამ გადაგხვდა დიახ აა ჩავედით რიგაში იცით ალბათ რომ რიგა არის კულტურის დედაქალაქად მიჩნეული და რიგაში მიგვიწويეს ძალიან დიდი მასშტაბის ფესტივალზე სიმღერის ფესტივალი ესე ქვია ну праздник песни წარმოუდგენელი მასშტაბი ნახეთ იქ დაახლოებით 40000 ადამიანის სცენაზე მე მგონი ძალიან ისუათი სანახავია სცენაზე 40000 ადამიანი. კი ამitsuც თ sqlalchemy დაშენებული ადამიანები. დიდი რაოდენობით აშენებული სტადიონის მაგვარი სიwcე, სადაც 85-90000-მდე მაყურებელი ეტევა და სцена განლაგებულია დაახლოებით 30 რიგი. წარმოიდგინეთ რა მასშტაბები იქნება, ხო? და აი ჩვენაზე 30 ნიშნა. სენა ამისთვის გაკუთვლილი, იქ რა თქმა უნდა მობილიზებულია სასტრაფო დახმარების მანქანები, სახანძრო ყველაფერი, იმიტომ რომ ამიმდენად დიდი მასშტაბები იქ მთელი გუნდო სკოლები, მთელი სკოლები, სადაც კი სასიმღერო ანუ შეისწავლება მუსიკა. აი ყველა ეს სკოლები იღებენ მონაწილეობას და დავესწარით ამას და შემდეგ, როდესაც ჩვენი ა სიმღერის ჯერი მოვიდა, რა თქმა უნდა, ჩვენი ჰიმნი ვიმღერეთ პირველი და მეორე მათ და გასაკვირად 4-მაში უმღერეთ ლატვიის სიმნი. და ამას მოყვა საოცარი, არ ვიცი, оваციები, დიდი მადლობები და ძალიან დიდი ისეთი, აი, ganzta ქონა, რომ ვიცით, ჩვენ ქართულად ავამღერეთ მათი ჰიმნი. ქართული, ხო, ხდებით, რას გულისხმობ? ის ვერ წარმოედგინათ, ახლა 4-მაში, რითათად, 1-მაში, 4-მაში არის მათი ну действительно этот репертуари хондат концерტებზე და ჩვენ ვიცებმა ავამღერეთ მათ ჰიმნი 4-ში და მივიღეთ საოცარი შეფასებები და კიდევ ერთხელც იმას ვიტყვი რომ აი ეს არის მაცოცხლებელი ჩვენი ქვეყნის ეს არის ჩვენი თვითმყოფადობის წვერვალი და ამიტომ მადლობ უფალს იმისთვის რომ მე თვითონაც გავიზარდე ისევე როგორც აეს ვაჟები იზრდებિયાન ансамбли виставляє із мეგобрулі сиқварулі упросі адме пати вицма сценазе мокцева да ис эмоция რომელიც маყურებს უნდა გადასცეს შენ უნდა განიცადო ჯერ პირველად პირველ იქ შენ უნდა განიცადო და იყო ამით კმაყოფილი თუმცა რა არასდროს ალბათ ჩემი ბიჭები თვით კმაყოფილებას არ გამოთქვამენ ხოლმე და ყოველთვის მაქსიმალურად стиლობენ რო იყვნენ ა ორიენტირებული უფრო კარგ შედეგზე. მოუსმინოთ ამარა ჩეულებრივ ბავშვებს კიდევ ერთხელ. ორთავთვალის სინატო. შევასრულებთ მანქანით, კი ბატონო. გისმენთ. ალიენ დიდი მადლობა ამ არაჩეულებრივ ბავშვებს, ანსამბლი ალილო, ბავშვა ფოლკ ფოლკლორული ანსამბლი, араსრული შემათგენლობით იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი და მისის სამხატრო ხელმძღვანელი მომღერალი ლოდბარი ბატონი ზურავ დათიკაშვილი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ